გამარჯობა. მე ანანო ვარ. 14 წლის. ასე მოხდა რომ ჯანმრთელობის პრობლემები დავიბადე. ჰოსპისში მოსვლის შემდეგ ჩემთვის სრულიად სხვა ცხოვრება დაიწყო. ეს ცხოვრება ციცინათელების ქვეყანა. ეს არის ადგილი, სადაც დილით, როცა მანქანას მოყავარ, ხვდება სითბო, ღიმილი, მეგობრები. ჩვენ ერთად ვაფერადებთ, ვთამაშობთ და ვსწავლობთ. აქ არის სტაციონარი, დღის ცენტრი და შეზრუმის სამსახური. აქ ყველაფერი უფასოა. როცა კარგი ამინდია, გარეთაც გავდივართ. ხანდახან სახლში წასვლა არ მინდა ხოლმე. აქ არავის არაფერი აღარ სტკივა. მე აქ ბედნიერი ვარ.